მეცხიარხი ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას დაუდგენელი პირები აშანტაჟებენ. ჟურნალისტს უკვე ორჯერ შეხვდნენ და სამსახურიდან პირადი თუ საქმიანი ინფორმაციის გამოტანა მოსთხოვეს. საქმის დეტალებს იმედა დარსალია არკვევდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. იმედა, მოგესალმებით და გისმენთ. მეცხრეარხის რეპორტიორების ეგრეთ წოდებულ დავერბოვკებას უკვე შანტაჟის გზით ცდილობენ. საქმე ეხება ტელეკომპანიის ჟურნალისტსა და ადამიანების ჯგუფს, რომლებმაც მეცხრეარხის ჟურნალისტ თავი გააცნეს იმ სტრუქტურის წარმომადგენლებად, ვისაც ხალხისთვის პრობლემების მოგვარება შეუძლია და ასევე პრობლემების შექმნა. ეს ადამიანები სამოქალაქო ფორმაში იყვნენ და ასევე ჰქონდათ იარაღი. მეცხრეარხის რეპორტიორის ნოდარ ჩაჩუას შეშინება სამი უცნობი ადამიანი მუქარით, შანტაჟით და ფულის შეთავაზებით ცდილობდა. პირველი მოულოდნელი დახვედრა ვერაზე მოხდა. ნოდარ ჩაჩუას მოსთხოვეს ავტომანქანაში ჩაჯდომა, სადაც ნახევარი საათის განმავლობაში სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ, შემდეგ კი მეგობრული ტონით კონკრეტული დავალებების მიცემა დაიწყეს. ჩაჩუას მოთხოვეს, რომ მათთვის მიეწოდებინა ტელეკომპანიის თანამშრომლებზე პირადი ინფორმაციები, ასევე მოითხოვეს პოლიტიკური პარტიებიდან გამოეტანა ინფორმაციები და დაინტერესდნენ იცის თუ არა წინასწარ ინფორმაცია ქართული ოსნების ლიდერების გადაადგილების შესახებ. ნოდარ ჩაჩუას შეგვიძლია მოუსმინოთ. შეშინება პირველი კითხვა რაც მკითხეს, ვიკეთებდი თუ არა წამალს, ვიყავით თუ არა წამლის მომხმარებელი. მე რე თვითონ ანუ მეორე მეუბნება უკვე რომ რეპლიკები მოდის, რომ ეხა წამლის კეთებაში გაგბერავთ, წამალს გაგიკეთებთ. ასე რომ მიდის მუქარები, რომ ცემთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ მიდიოდა მუქარები, უკვე საუბრობს. სამი ადამიანი იჯდა მანქანაში, ერთი ჩემს გვერდით, ერთი საჭესთან, მეორე გვერდზე. იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა როგორც მე თვითონ განმიმართეს ვთქვათ თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის ვთქვათ წინასწარ თუ ქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით მიმოსვლაზე თუ სად მიდიოდა რა ქონდა დაგეგმილი. იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი, მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც, რომ მე შესაძლოა მცოდნოდა როგორც ჟურნალისტ წინასწარ ბიძინა ივანიშვილის შესაძლო მიმოსვლის შესახებ ინფორმაცია. შედგა მეორე შეხვედრა, სამჯერად უკვე შინაგან საქმე და სამინისტროს მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ნოდარ ჩაჩუას უკვე პირველი კონკრეტული დავალება მისცეს, რომელიც მეცხრეარხის კიდევ ერთ თანამშრომელს ეხება. ოლება იყო ასეთი. მე უნდა დამემყარებინა კავშირის ქესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. გაიზულებდნენ ამას. მე მაიზულებდნენ ამას, იმდენად რამდენადაც მეუბნებოდნენ, რომ ეს იქნებოდა, ასე ვთქვათ, მე ამის გამო ვთქვათ, არ უნდა მეთქვათ ყუილები და ისინი თვითონ გადაამოწმებდნენ მე რამდენად მართალი ვიყავი მე მიწოდებული ინფორმაციაში და რამდენად არ ვიყავი მართალი. ასევე მეუბნებოდნენ და უკვე იყო შეპირებები იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი გადამიხდიდნენ მე ამისთვის თანხასაც, ანუ ფინანსურად მე პრობლემები არ შემექმნებოდა. ასევე მეუბნებოდნენ იმასაც, რომ ჩვენ ვართ სამსახური, ისინი არაკონკრეტებდნენ, რომ იყვნენ რომელიმე კონკრეტული უწყებიდან, რომელიმე კონკრეტული სამინისტროდან ან დეპარტამენტიდან. ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ ვართ სამსახური, რომელიც ვაგვარებთ ძალიან ბევრ პრობლემას, თუმცა ადამიანებს ასევე უქმნით ძალიან ბევრ პრობლემას. ნოდარ ჩაჩუას თქმით, მან ერთ-ერთი მათგანი ამოიცნო შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო მასალებში, ოპერაცია ინვერის კადრებში, მამაკაცი, რომელსაც დაკავებული მიყავ. ჩვენ შევიძლია ეს კადრები პირდაპირ ეთერში ვნახოთ. ცნობილი ასევე ტელეფონის ნომერი, საიდანაც ნოდარ ჩაჩუას ეკონტაქტებოდნენ. ეს არის 551-1069-65 და ცნობილია მანქანის ნომერი, სერია ABL-421. ჩვენი წყაროს ინფორმაციით, ავტომანქანა, სადაც ნოდარ ჩაჩუა ჩაისვეს, ეკუთვნის თბილისის სამმართველოს და ის ოპერატიული ნომერია. ტელეკომპანია ითხოვს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან დაუყოვნებლივ დაიწყოს ძიება და რაც მთავარია, პირველ რიგში მეცხრეარხის თითოეული თანამშრომლის უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი. დიდი მადლობა, იმედა დარსალია საუბრობდა. პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ინფორმაცია ეხება ჩვენს კორესპონდენტ ნოდარ ჩაჩუაზე. მუქარისა და შანტაჟის შემთხვევას მეცხრეარხი მიმართავს შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაინტერესდეს ამ ფაქტით და მოახდინოს რეაგირება.